Ալյամ նիշնոլովան իտգիա, դեղուկ ավշերթան հասությունելուս կաշերբուրելիս ստատիպիկացիը Սմոլոդին շիվարդ, կարգատգայի արա սակարդվելոմ, կոլոզլեմիս գանմալով աշի, այս պրոցեսի, ես իշեմ տխոյա Позитивурат, да болориц лезгамало баше, коалиција партулиот не би скави суплебам, талиан сори на биче би гадат гада, а со цире би скаше куле би се, рати пицире би се, рец дадга. Талиан нишмало гани арисис, ром чуен карда со цире би скаше куле би се, варт молодинши, ром Vizebis liberalizacijai sakitxis oriatas kutmeitz lizgan malobashi ikneba seriozulat ganxiluli da sakmaod magali shansebi arseobs imistvis, rom gaisat chven mivigot uvizo mimosvla Eurokavshirshi. Ძალიან კარგი არის, რომ საქართველო იქნება წარმოდგენილი და არის წარმოდგენილი ასოცირების ხელშეკრულების რატიფიკაციის პროცესში უმაღლეს დონეზე, მოგეხსენებათ საქართველოს სახელმწიფოს მეთაური, პრეზიდენტი, საგარეო საქმეთა მინისტრი, საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარეები, ესრებიან ჩვენი ქვეყნისთვის ამ ძალიან მნიშვნელოვან მოვლენას. Республикелебиствис ес процеси нишнавс демократиули модернизацијскен кадатгу нишнолован на биџепс, чуен сакартвелос Европул арчевас вхедавт мхолот демократиули модернизацијс процеси. Цалиан карги арис ом республикелебис инициатива, парламентис тавиждумарис, სხვა რესპუბლიკელების მიერ არაერთხელ გაჟღერებული ბოლო ხანებში, რომ რეფორმირება ჭირდება ჩვენს ინსტიტუტებს, არის მისაღები აღმასრულებელი ხელისუფლებისთვის და ჯერ შინაგან საქმეთა სამინისტროდან სპეცსამსახურების გამოყოფის მიმართულებით მზაობა გამოთქვა საქართველოს პრემიერმა. Практикулат ორი დღის შემდეგ, რაც რესპუბლიკელებმა ჩავატარეთ კონფერენცია ამ სახელწოდებით დემოკრატიული მოდერნიზაციისთვის და ასევე ძალიან კარგი და მისასალმებელია, რომ პროკურატურის რეფორმის ჯგუფის იქნება, ესეც იყო გახსოვთ პარლამენტის თავმჯდომარის დავით უსუპაშვილის გამოსვლაში და ძალიან ბევრ დოკუმენტში, საჯარო დოკუმენტში, რომ არ ველაპარაკოთ კოალიციის შიდა დოკუმენტებზე, რესპუბლიკელების მოლოდინი და მოთხოვნა, რომ სწრაფად დავიწყოთ ჩვენი წინასაარჩევნო დაპირებების რეალიზაცია და ჩვენ ეს 2012 წლის არჩევნო პროგრამაში და დეკლარაციაში სადამფუძნებლო დოკუმენტში ვეწერა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, რასაც რესპუბლიკელები ბუნებრივია მივესალმები და ჩვენ სულ შევიტანთ აი ამ ინსტიტუტების რეფორმირების საკითხში. მინდა შევეხო იმასაც, რომ საყრისთან დაკავშირებით აღმასრულებელი ხელისუფლების კულტურის სამინისტროს ზეკთა დაცვის აგენტოს პოზიცია არ მიმაჩნია სწორად, როცა 15 იანვარს სასამართლოს მოლოდინში იყო ჩვენი საზოგადოება, ასე ნაჩქარევად, მაუცხვათევად, ლამის პარტიზანულად მიღებული იქნა გადაწყვეტილება, დამოწმებული იყო ეროვნული მუზეუმი, თურმე მცდარად, როგორც მოლოდინი ჰქონდა და ეროვნული მუზეუმის სპეციალურ განცხადებაში ძალიან ხაზგასმითა აღნიშნული, რომ მათ არ მიუციათ დასტური და თანხმობა, პირიქით ეწინააღმდეგებოდნენ ამ გადაწყვეტილებას და რეალიზებას. მისი
კოდერძი ნარიმანიშვილი არის რესპუბლიკური პარტიის წევრი, ეს არის ძალიან მაღალი კვალიფიკაციის არქეოლოგი და სპეციალისტების მხრიდან ყველაზე ხშირად პრესასთან მას აქვს ურთიერთობა, არქეოლოგებს გულისხმობ. ძალიან სოლიდური არის ის არგუმენტები, რასაც აჟღერებს ხოლმე კალბატონი სოპო კილასონია და ჩვენ პარტიაც და საპარლამენტო ფრაქციაც ვართ იმის მოლოდინში, რომ მივიღებთ პასუხებს კულტურის სამინისტროს მხრიდან, რატო მოხდა ასე ნაუცმათევად და ნაჩქარევად ამ გადაწყვეტილების მიღება. არის თუ არა შესაძლებლობა ამ გაფუჭებულ საქმეზე რაღაც ნაწილი მაინც გადარჩეს და ძეგლის დაკონსერვების შესაძლებლობა იყოს, არქეოლოგები ახლა მაინც მიუშვან იქ, ამას ითხოვს გოდერძი ნარიმანიშვილი და მე მთლიანად სოლიდარული ვარ მისი და მისი კოლეგა სპეციალისტების მიმართ. ეს არის ის ორი მნიშვნელოვანი თემა, რაც ჩვენ საზოგადოებას დღეს ძალიან აწუხებს და ამზად ვარ კითხულზე პასუხისთვის. Ძალიან მკაფიოდ გვაქვს ეს მოლეკელებს გამოხატული ეს პოზიცია. Მე ვიცი, რომ კითხეს ვახტანგ ხვალაძეს და მან ღია თქვა, რომ არავითარი პრობლემა არ არის სამართლებრივი თვალსაზრისით, არც პოლიტიკური თვალსაზრისით, ნუ ძალიან კვალიფიციური თავისუფალი დემოკრატები, რომელთაც აქვთ თანამდებობები, კომიტეტის თავმჯდომარეები არიან პარლამენტში. ვიქტორ დოლიძე დღეს წარმოადგენს საქართველოს ევროპარლამენტთან ასოცირების ხელშეკრულების რატიფიკაციის საკითხში, როგორც ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე. ამიტომ თავისუფალი დემოკრატების თანამდებობის პირების მიმართ, კომიტეტის თავმჯდომარეების მიმართ რესპუბლიკელებს პრეტენზიები არ გვაქვს. ჩვენ არც კი განვიხილავთ იმას, რომ მათი გადაყენების საკითხში რესპუბლიკელები რაიმე ფორმით მიიღებთ მონაწილეობას. ეს არის ჩვეულებრივი საკანონმდებლო ნორმალური მუშაობა და თუ ვინმეს პრეტენზია ექნება, ვიცი, დათონო ფრიშვილის თუ ვეგადოლიძის მიმართ და პიაცაგარეიშვილი არის კიდე კომიტეტის თავმჯდომარე, ну, ახლა მათ კვალიფიკაციასთან დაკავშირებით მე არ მომისმენია რაიმე არგუმენტი, რაც შეეხება პოლიტიკურ არგუმენტებს, მით უმეტეს სამართლებრივ არგუმენტებს, ასეთი არგუმენტები არ არის, იმიტომ რომ მიღებული პრაქტიკა არის, რომ ბევრ ქვეყანაში სხვადასხვა კომიტეტის თავმჯდომარე არის ოპოზიციონერი. მეცაც გეტყვით, წინა საარჩევნო დაპირებაში, მაგალითად ადამიანის უფლებათა კომიტეტთან მიმართებაში, კოალიცია „ქართული ოცნება“ შესაძლებლად მიიჩნევდა, რომ ოპოზიციონერი ყოფილიყო ამ კომიტეტის თავმჯდომარე. 87 კაცია დღეს უმრავლესობაში, მას მერე რაც მაჟორიტარები, თავის დროზე ნაციონალური მოძრაობის მიერ დასახელებულები შემოუერთდნენ უმრავლესობას. მინიმუმ 10 კაცი თავისუფალი დემოკრატების კვალიფიციური კომიტეტის თავმჯდომარეების გადაყენებას ხმას არ მიცემს, ამაზე მე შემიძლია ძალიან მკაფიოდ გითხრათ და არა მგონია, რომ კიდე რამდენიმე დეპუტატი ჩვენს პარტნიორ ფრაქციებში არ მოშდეს ისეთი, ვინც ასევე ამის წინააღმდეგი იქნება. მე არ ვფიქრობ, რომ არის დღეს პარლამენტში საჭიროება თანამდებობებიდან მათი გადაყენების. არც იმას ვფიქრობ, რომ მარტივი იქნება მათი თანამდებობებიდან გადაყენება, ეს იქნება ძალიან რთული. რესპუბლიკელები ძალიან კაფიოდ გამოხატავთ პოზიციებს პირველივე დღეებიდან მოყოლებული. და პარლამენტი ცოცხალი ორგანიზმია, ამიტომ ისინი პარლამენტის მიერ არიან არჩეული და შეაგროვა 76 ხმა მათ გადასაყენებლად, ოღონ ჩვენს გარეშე და გაუჭირდება თანხმების შეკრება. და ასევე რეზოლუციასთან
გუშინ საღამოსი გეკმებოდა რეზოლუციის მიღება ინტერესმენ მდინარეობს ეხლა განხილვა. Ამიტომ სანამ საბოლოო სახეს არ მიიღებს, მანამდე წინასწარ ვერაფერს გეტყვით. Ერთი შემიძლია ვთქვა, რომ რა თქმა უნდა მეტი წილი ამ რეზოლუციისა იქნება პოზიტიური ქვეყნისთვის. Იმ ფონზე, რომ ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ პრაქტიკულად კონსენსუსით varaudob chven asotsierebis kheshebulebis ratifitsirebas Europarlamentshi rats shekheba imas rom shesazloa iqos tsalkeuli rekomendatsia Eurokavshiris mkhridan es ulia chveulebrivi da normauliia esets aris unebrivi politikuri protsesi aris ik svadasva fraktsiebs ertmanettan konkurentsiis rezhimshi kartuli tema zainteresebt es pirveli shemtkhova ar aris მაგალითად 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნებამდე ევროსაბჭოში და ევროპარლამენტშიც რესპუბლიკელების პარტნიორი ლიბერალები და რესპუბლიკელები და ახლა უკვე თავისუფალი დემოკრატებიც ვართ ავდეს ანუ ევროპელი ლიბერალების ოჯახის სრულუფლებიანი წევრები. Უნდა მე მახსოვს პრეზიდენტის ამ პარტიის პარტიათა გაერთიანების პრეზიდენტის ბრიტანელი ევროპარლამენტარის ვატსონის განცხადება, რომ ჩვენ საქართველოში ვეხმარებით იმ კოალიციას, სადაც არის ჩვენი ოჯახის წევრი რესპუბლიკური პარტია. Და ამიტომ ქართულ ოცნებას ისინი ეხმარებოდნენ და მათ მოუგეს მაშინ ბრძოლა იპიპის ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს და პარტნიორებს და 2012 წელს გარღვევა ჩვენ მქონდა და 2013-შიც ევროპარლამენტში და ევროსაბჭოშიც ჩვენი პარტნიორების მეშვეობით. ამასთანავე ნაციონალური მოძრაობის პარტნიორები არიან ძალიან დიდი ჯგუფია, ყველაზე მრავალრიცხოვანი პარტია არის იპიპი ევროსაბჭოში და ევროპარლამენტში. ბუნებრივია, ისინი ეცდებიან, მათ თავისი ხედვები აქვთ, ისინი ეცდებიან საკუთარი ოჯახის წევრის ინტერესების რაღაც დოზით დაცვას. ეს ჩვეულებრივი პოლიტიკური პროცესია, ამიტომ შევხედოთ ამას არა მარტო ქართული პრიზმიდან, არამედ იქედანაც დავინახოთ ევროპარლამენტიდან, ასევე ევროსაბჭოდან, რომ მათი შიდა კონკურენციის ნაწილიც არის. Ნებისმიერი რეკომენდაცია რაც შეიძლება იყოს ამ რეზოლუციაში. Იქნება შემადგენელი ნაწილი საქართველოს მიმართ კეთილგანწყობის დადასტურებისა. Მოტივი ეს იქნება და ჩვენი ქვეყანა მოიგებს.